კრიტიკული აზროვნება, ნაწილი მეორე, დამსხვრეული ლოგიკა. როგორც მათემატიკურ დოლობას, ლოგიკასაც აქვს სტრუქტურა, რაც დაახლოებით ასე გამოიყურება. 1 + 2 უდრის 3-ს. დოლობის ერთ მხარეს გვაქვს ის, რაც ჩვენ უკვე ვიცით, ან რაზეც შეთანხმებულები ვართ. ხოლო მეორე მხარეს არის პასუხი, რომელიც სწორია, სანამ პირველ მხარეს ციფრები არ შეიცვლება. ლოგიკაში იდეა წინაპირობაა, რომელმაც სხვა წინაპირობებთან ერთად შეიძლება შედეგამდე მიგვიყვანოს. ერთი წინაპირობა შეიძლება ასე გამოიყურებოდეს. მაგნიტი რკინას იზიდავს. მეორე წინაპირობა შეიძლება იყოს. ეს ნივთი რკინისგანაა დამზადებული. დანახვის გარეშეც ლოგიკური მსჯელობით შეიძლება ითქვას, რომ მაგნიტი ამსაგანს მიიზიდავს. მაგრამ რა მოხდება თუ ინფორმაციას შევცვლით? თქვათ, მაგნიტი იზიდავს რკინას და ეს საგანიც მაგნიტს ეკვრის. შეიძლება მაშინ ვთქვათ, რომ ეს საგანი რკინისგანაა დამზადებული. სამწუხაროდ არა. თითქოს ლოგიკურია, მაგრამ დასკვნა აღარ არის სწორი. მაგნიტი არა მხოლოდ რკინას იზიდავს, არამედ სხვა მეტალსაც, მაგალითად ნიკელს. ამ დამსხვრეულ ლოგიკას მცდარი ლოგიკური დასკვნა ჰქვია. ლოგიკური შეცდომა. ეს კონკრეტული მაგალითი ფორმალურად დაშვებული ლოგიკური შეცდომაა, რადგან თითქოს მსჯელობის ფორმა ლოგიკურია, მაგრამ სინამდვილეში დასკვნა არ არის სწორი. ლათინურ ენასა და იურისტთა წრეში ამას non sequitur ეძახიან, რაც ნიშნავს ლოგიკურად ასე არაა. თუ კი ფრთხილად არ იქნები, ადვილია ლოგიკური შეცდომა და სინამდვილე ერთმანეთში აგერიოს. ადამიანებს ეს ხშირად ემართებათ, ზოგჯერ შემთხვევით, ზოგჯერ კი საკუთარი თავის გასასულელებლად. ლოგიკური არგუმენტის სტრუქტურის ცოდნა მნიშვნელოვანია. ამაზე რომ გეფიქრათ, არ დაუშვებდით შეცდომას, რომ თითქოს 3 + 2 1-ია. წესები მაინც წესებია, მაგრამ ლოგიკის წესების დამსხვრევამ შეიძლება არასწორი პასუხი სწორად მოგაჩვენოს, როცა ის სინამდვილეში არასწორია.